Magas almabit mi var ne telak tarihşüyle de gagasım valeşi arsa bul problemimiz. Eğer tavar problemi sualışı armağatkes nagus urnebis arar sebepa. Riskamız çems kalakşı olan nabitçe şoktobit nagavs. Nagus urnebis arat uşu da kuçepşi arame central uksazı tkiver unakavt. Amitom mi martav tüt martolobas kalakşı datgas nagus urnebi. Nagus urnebi proyekt iş parglabşı dalgut hem deni metzeliştin tümca masakloba mis de aziyana. Amitom gide vertkal sütkal tüt martolobas kalakşı dagut bas nagus urnebi. Yata armoxtes karemos dabin zureba demos ახლობამ ნაგავი ჩაყარა სურნებში. Მეორე მთავარ პრობლემას წარმოადგენს სტუდენტების საფასური. ვალი სტუდენტები, რომლებიც სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში სწავლობენ, 20-მდე სტუდენტს ყოველდღიურად უწევს ახალციხეში მგზავრობა. თბილისის სტუდენტებს აქვთ მგზავრობაში შეღავათები და ისინი ფრანკლავს ხარჯავენ თვეში, ვიდრე ახალციხის სტუდენტები. ამიტომ მიმართავ თვითმართველობას გაატაროს და ქალაქის მსგავსი პოლიტიკა და ადგილობრივ სტუდენტებსაც შეუქმნენ კომფორტული მგზავრობა, როგორც თბილისის სტუდენტებს. მეც ვარ ახალციხის უნივერსიტეტის სტუდენტი და მეც წევს მსგავსი დანახარჯების გაღება, რაც ვფიქრობ დიდ ხარჯებს წარმოადგენს. მე ვარ პირველი კურსის სტუდენტი, ყოველდღურად მიწევს მგზავრობა ახალციხეში ავტობუსით, რაც გარკვეულ თანხებთან არის დაკავშირებული და სასურველი იქნება, რომ ეს თანხები განახევდეს მაინც, თუ დაგოხმარებით ძალიან კარგი იქნება.